ჩვენ ახსენე ღირებულებები, რომელსაც ქმნით მომხმარებლებისთვის, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ეს ღირებულები თავში ჩამოყალიბდა შიგნით კომპანიაში, ხო? დიახ. თავად ბრენდი და კომპანია რამდენად აქტიური უნდა იყოს, რომ აი ეს მისი მორალი და ღირებულებები მომხმარებლებს გააცნოს. ამაზე ესაუბროს და აუხსნას თვითონ რას ეფუძნებიან. აუცილებლად, ანუ ერთ მნიშვნელოვნად მაგაზე არის პასუხი, რომ უნდა იყოს აი სასწაულად აქტიური, იმიტომ რომ მითუმეტეს თანამედროვე თაობა და თანამედროვე მიზნობრივი აუდიტორია ისე არის მოწყობილი უკვე, რომ ოდნავადაც კი როცა შენ აქტიურობას აკლებ, ეგრევე ეკარგება ინტერესი. და ასევე ძალიან მყვარს ეს პერსონალური კომუნიკაცია ბრენდთან. ამიტომ ეს არის ყოველდღიური საქმე, რომ ეს აუხსნა მომხმარებლებს, ეს ღირებულებები მიიტანო მათთან. ანუ ხო შეიძლება რომ ვთქვათ, აი ვინმე თქვას, რომ აი უკვე რაღაცა 900 მილიონიანი თითქმის აუდიტორია ყავს სოციალურ ქსელში, ან ამხელა ასე ვთქვათ რიჩი ინგეიჯმენტი აქვს თქვენ სიმებს და უკვე იცის, ხო, არა, საკმარისია, რომ ვთქვათ 1, 2, 3 დღეც კი საკმარისია იმისთვის, რომ მომხმარებელმა მოიწინოს და სხვაგან გადაერთოს, ეს ერთი და მეორე ის არის, რომ მუდმივად ემატება ჩვენი ბიზნესი ისეთია, რომ მუდმივად გემატება ახალი აუდიტორია, რომელმაც ეს უნდა გაიცნოს და რომელმაც ეს უნდა ისწავლოს. სწორედ ამიტომ ჩვენ ბევრი ბრენდი ვიცით გლობალური, ყველაზე ცნობილები გლობალურად სოფლიოს მასშტაბით, რომლებიც ამ მიმართულებით ყოველდღურად იხარჯებიან, როგორც ადამიანური რესურსით, ასევე ფინანსურით, რომ არ დაავიწყდებათ. არ დაავიწყდებათ ისედაც, მაგრამ. ხო, და არ არის ეგ. ეს მათი პასუხისგებლობა ალბათ რა. დაავიწყდებათ. მართლა, იმიტომ რომ კონკურენცია ძალიან დიდია. ანუ თუნდაც შეიძლება ხო რომ ვახსენოთ სხვა ბრენდი, ხო? ანუ თუნდაც იგივე Coca-Cola, ხო? Coca-Cola არის worldwide awareness-ი ყველაზე მაღალი, ვის აქვს Coca-Colas, ხო? რეალურად ნებისმიერი ვიღაცა იფიქრებდა, რომ რაღაც გინდა ეს Coca-Colas, რო აი ყოველ წელს, ყოველ ზაფხულზე, ყოველ holidays, ასე თქვათ, ახალ წელს, ყველა ფერზე ახალ-ახალ კამპანიებს რატო იხარჯება, იმიტომ რომ თუ ეს არ გააკეთა, ხო, გადართვა ძალიან მარტივად მოხდება იმასთან, ვინც ამას აკეთებს. იმიტომ რომ მომხმარებლის ერთგულება ყველაზე რთული მოსაპოვებელია და რაცაც შენგან მომხმარებელი ვეღარ გრძნობს შენ, ასე თქვათ, მისადმი პიროვნულ კომუნიკაციას, ხო, ეგრევე ხდება გადართვა სხვასთან, ვინც ამას გააკეთებს. და სწორედ ეს რო არ გამოგეპაროს ეს მომენტი, რომ აი არ დაკარგო მომხმარებლის ერთგულება, შენ და მიინტერესი, სულ მუდმივი კომუნიკაცია არის საჭირო, თუნდაც ამ ღირებულებების და არა რაღაცა ზოგადი აქციების, სწორედ ამ ღირებულებების კომუნიკაცია აუცილებელია.